მოდი უცებ გავიმეოროთ, რაც ვთქვით აქამდე წინა ვიდეოებში, რაც ეხებოდა საბიუჯეტო წრფეს. თქვათ, თუ გვაქვს შემოსავალი 20 ლარი თვეში, ну თქვათ შოკოლადის, ერთი ცალი შოკოლადის ფასი არის 1 ლარი და ხილის ფასი კილოგრამობით არის 2 ლარი კილოგრამი. ეს ხილი ძალიან ზოგადი სიტუაციაა, მაგრამ ну, არ მნიშვნელობა აქვს. Машин როგორ გამოიყურება საბიუჯეტო ხაზი, ან საბიუჯეტო წრფე უფრო სწორად, ესე იგი აქეთ თუ გვაქვს გადაზომილი, ანუ Y ღერძზე თუ გვაქვს გადაზომილი შოკოლადის რაოდენობა, თან მოდი მივაწერ ცალობით და X ღერძზე თუ გვაქვს გადაზომილი ხილის რაოდენობა კილოგრამობით. Машин როგორი იქნება საბიუჯეტო წრფე? Ну, ალბათ გახსოვთ წინა ვიდეოდან, შეგვიძლია ჯერ უცებ გამოსახულება დავწეროთ, ესე იგი 20 არის მთლიანი შემოსავალი, რაც მთლიანად ვაპირებთ რომ დავხარჯოთ და ეს ტოლი იქნება შოკოლადის ფასი ჯერ შოკოლადის რაოდენობა, ანუ 1 ჯერ შოკოლადის რაოდენობა, ესე იგი პირდაპირ შოკოლადის რაოდენობა პლუს 2 ჯერ ხილის რაოდენობა, ანუ ესე იგი 2 ჯერ QF, ესე იგი ესაა ჩვენი განტოლება და რადგან Y ღერძზე გვინდა შოკოლადის რაოდენობა, ამიტომ უბრალოდ გამოვსახავთ QC-ს და გვექნება 20-2QF, ხო? ესე იგი ამის მიხედვით შეგვიძლია მარტივად ვაჩვენოთ, მოდი აღნიშნავ კიდეც, აქ საერთოდ თუ არ ვიყიდი ხილს, მაშინ გამომივა 20 ცალი შოკოლადი, ესე იგი ეს იქნება 20, ეს იქნება 10 და აქეთაც მოდი ეგრე გადავზომავ, ეს იქნება 10 დაახლოებით და ეს იქნება 20 დაახლოებით. აი ცნობა ის ცეთ ადგილას წერ ხოლმე ამ Q-ს რა 20 შეუშალოს ხელი და არ მომწონს ეგ, ასე რომ მოდი ცოტა სხვაგან დავწერ. ეს ახლა ამის გრაფიკი უკვე წინა ვიდეოებშიც გავაკეთეთ. ანუ ჩანს რომ ერთის მხრივ აი ეს წერტილი არის მაგალითად შესაძლებელი, იმიტომ რომ როცა არ იყიდი ხილს გექნება 20 ცალი შოკოლადი. მეორე მხრივ შეიძლება იყიდო 10 კილოგრამი ხილი და მთლიანად დაიკავოს შენი ბიუჯეტი, ზუსტად 10 კილოგრამმა ხილმა, ანუ მოხვიდე აქ. რაც ნიშნავს იმას, რომ ასეთი იქნება, აი ასეთი იქნება საბიუჯეტო წრფე, ხო? ანუ ამ წრფეზე, ну წრფე არ არის რეალურად მონაკვეთია. აი ამ მონაკვეთზე ნებისმიერი წერტილი წესით და რიგით შესაძლებელი უნდა იყოს აი ამ ბიუჯეტისთვის. Ну, ესენი რომ უფრო მცირე რაოდენობით იყიდებოდეს, მაშინ უფრო დეტალურად შევძლებდით, მაგრამ რაღაც ნახტომები შეგვიძლია როგორც მინიმუმ. მაგალითად, ასევე ვალიდური წერტილია, რომ ნაცვლად, თქვათ, ან უბრალოდ მხოლოდ 20 შოკოლადისა და ან უბრალოდ მხოლოდ 10 კილოგრამი ხილისა გვქონდეს, თქვათ, 18 ცალი, ესე იგი მოდი აი აქ აღნიშნავ რიცხვ 18-ს. 18 ცალი შოკოლადი და ამისი შესაბამისი წერტილი იქნება აქ 1 კილოგრამი ხილი. შეგიძლიათ ნახოთ კიდეც რომ ეს ვარიანტი ვალიდურია, ესე იგი აქ გვექნება 1, ხო? და ახლა წინა ვიდეოში ასევე ვახსენეთ ჩვენ, რომ არსებობს ასეთი რაღაცა სახელად განურჩევლობის მრუდი. და მოდი ნახოთ ეს რა განურჩევლობის მრუდზეც ზის. კიდევ რა წერტილში გაივლის. ახლა რა თქმა უნდა ზუსტი მონაცემი არ მაქვს ამ განურჩევლობის მრუდების, მაგრამ დაახლოებით შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ თუ ზის ეს წერტილი რაღაცა ესეთ განურჩევლობის მრუდზე, წარმოვიდგინოთ, რომ აქა, მაშინ ამ განურჩევლობის მრუდზე ისევ აი ამ საბიუჯეტო წრფიდან თუ რაცა მონაკვეთია რეალურად, მაგრამ მოდი წრფე დავუძახოთ, კიდევ ერთი წერტილი გვექნება, რომელიც ასევე იქნება ამ განურჩევლობის მრუდზე. ახლა ეს განურჩევლობის მრუდები ჩვენ გავარჩიეთ უკვე და რას ნიშნავს ამ მრუდზე წერტილების ყოფნა? ნიშნავს, რომ სარგებლიანობის კუთხით სულ ერთია რეალურად რომელი წერტილი იქნება, ანუ შენი მდგომარეობა, ყველა მათგანი თანაბარ სარგებლიანობას გთავაზობს. ანუ ამდენი, თქვათ, ანუ 18 შოკოლადი და 1 კილოგრამი ხილი გაქვს თუ 8 კილოგრამი, 8-ს ხო გავს მე მგონი და მოდი ჩავთვალოთ რომ ითომ 8 არის, თუ 8 კილოგრამი შოკოლადი გაქვს და კიდე 8 კილოგრამი ხილი გაქვს და რამდენი იქნება ეს ალბათ 4 შოკოლადი. აი ეს ორი წერტილი, ესე იგი 18 და 1 და 4 და 8 არის ერთნაირად სარგებლიანი შენთვის. მაგრამ შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმაზე თუ რა წერტილი იქნება ყველაზე ოპტიმიზებული, ყველაზე სასარგებლო მთელი აი ამ საბიუჯეტო წრფიდან. რატომ? იმიტომ რომ ვიცით რომ აი ამ განურჩევლობის მრუდს ქვემოთ რაცა ეგ ნაკლებად სასურველია და ნაკლებად სასარგებლოა, ხო? და განურჩევლობის მრუდს ზემოთ რაცა ეგ წერტილები უფრო გვაწყობს ვიდრე რაც ამ განურჩევლობის მრუდზეა. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, აი ეს წერტილი, მოდი სხვა ფერით შევობავ, თორე უკვე აღარ ჩანს, აი ეს წერტილი
და ეს წერტილი არის ერთნაირად სასარგებლო, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა წერტილი ამ განურჩევლობის მრუდზე, ხო? ეგაა მთელი იდეა. მაგრამ ამ დროს ვიცით, რომ ამ განურჩევლობის მრუდს ზემოთ წერტილი თუ გვაქვს, ეგ უფრო სასარგებლოა. და ჩვენ ჩვენი საბიუჯეტო წრფის მიხედვით, რეალურად შეგვიძლია უფრო მაღალი წერტილი ავირჩიოთ, ხო? მაგალითად, აი ეს წერტილი შეგვიძლია ავიღოთ პირობითად. მაგრამ ახლა აქ სხვა რაღაც იმალება კიდევ. ისეთ წერტილს თუ ავირჩევთ, რომელიც, ну, თქვათ, აი, რაღაც ნებისმიერ წერტილს თუ ავირჩევთ, სპეციალურად თუ არ მოუძებნით რამე განსაკუთრებულს, მაშინ გვექნება რამე სხვა განურჩევლობის მრუდი, რომელიც გაივლის ამ წერტილზე და გადაიკვეთება ისევ რაღაც სხვა წერტილთანაც ამ ჩვენს საბიუჯეტო წრფეზე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს ორი წერტილი არის ჩვენთვის ეკვივალენტური, ან განურჩეველი სარგებლიანობის კუთხით, მაგრამ ამ განურჩევლობის მრუდს ზემოთ ისევ დარჩება რაღაც მონაკვეთი ამ საბიუჯეტო წრფის, ხო? შესაბამისად, გვინდა რომ ოპტიმალური წერტილი ვიპოვოთ. ანუ რას ნიშნავს ეგ? ნაცვლად იმისა, რომ რაღაც შემთხვევითი წერტილი ავირჩიოთ, რომელიც კი ბატონო ამ განურჩევლობის მრუდს ზემოთ იქნება და ამიტომ უფრო სარგებლიანი იქნება. ბარემ ავირჩიოთ ისეთი წერტილი, რომელიც ეკუთვნის იმ განურჩევლობის მრუდს, რომელიც მხები არის, უბრალოდ რომლის მხებიც არის აი ეს საბიუჯეტო წრფე. ანუ ერთ წერტილში რომ ეხებოდეს ეს განურჩევლობის მრუდი, აი ამ წერტილში რომ ეხებოდეს, მოდი სხვა ფერით შევღებავ, მარტო ამ წერტილში რომ ეხებოდეს ამ წრფეს. ეგ რას ნიშნავს? ეგ ნიშნავს იმას, რომ ახლა რა წერტილიც ავირჩიეთ, რა თქმა უნდა, ამ მრუდის ყველა წერტილთან ეკვივალენტურია, მაგრამ ამ წერტილის გარდა ყველა სხვა წერტილი ამ საბიუჯეტო წრფიდან იქნება ამ განურჩევლობის მრუდს ქვემოთ. ანუ უარესი იქნება. ანუ ვიპოვეთ ყველაზე ოპტიმალური წერტილი. ესე იგი, ეს არის ოპტიმიზებული. ანუ ესე იგი, შეგვიძლია გავატაროთ ბევრნაირი განურჩევლობის მრუდი, ხო? ანუ რამდენიც გვინდა იმდენი არსებობს, უბრალოდ ინფორმაცია უნდა გქონდეს ამ განურჩევლობის მრუდებზე და რომ გავატარებთ, ანუ უბრალოდ შემთხვევითად თუ რაღაც გავატარეთ, გვეცოდინება რომ აჰა, კი ბატონო, აი ჩვენი საბიუჯეტო წრფიდან აი ეს ორი წერტილი არის ეკვივალენტურად სასარგებლო ჩვენთვის, მაგრამ ისეთი წერტილი უნდა ვიპოვოთ ამ საბიუჯეტო წრფეზე, რომელსაც ეხება უბრალოდ, ანუ გადაკვეთა არ ხდება, უბრალოდ ეხება ეს განურჩევლობის მრუდი, ანუ ამისი მხები გამოდის ეს წრფე. ახლა, როგორ შეიცვლება ვითარება? თუ თქვათ, ხილის ფასი, თქვათ განახევრდა და არის 1 ლარი კილოგრამზე. Ну, ნახოთ ეგეც. ესე იგი, ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ შემიძლია ამ 20 ლარი თვეში შემოსავლით ვიყიდო არა მაქსიმუმ 10, არამედ მაქსიმუმ 20 კილოგრამი ხილი. ანუ თუ გავატარებთ ახლა ახალ საბიუჯეტო წრფეს, აი ასეთი სურათი გვაქვს. და რადგან ასეთი სურათი გვაქვს, ახლა მოგვიწევს ისევ ეს ინფორმაცია თუ გაგვაჩნია, უნდა მოვიძიოთ მოკლედ ინფორმაცია განურჩევლობის მრუდის შესახებ და მოუძებნოთ ხელახლა ისეთი წერტილი, ანუ სხვა წერტილი იქნება ცხადია, ხო? ისეთი წერტილი ვიპოვოთ, რომელსაც უბრალოდ შეეხება აი ამ წრფეზე განურჩევლობის მრუდი. და აი მხოლოდ აქ ეხება. ანუ ახლა ახალი ოპტიმიზებული წერტილი გვაქვს იმის გამო და იმის მიხედვით, რომ ფასი შეიცვალა. და შეგვიძლია ვნახოთ კიდეც ამ შემთხვევაში რა იქნება ახალი მოთხოვნილი რაოდენობა ხილის. ანუ აქამდე რა წერტილიც ავირჩიეთ აი ეს წერტილი, ამას თუ შეუსაბამებთ, ესე იგი გამოგვივიდა ნუ 10 ცალ შოკოლადს შეესაბამებოდა ეს და დაახლოებით ალბათ 5 კილოგრამ ხილს. და ეს ახალი წერტილი ახლა რაც აქ გვაქვს, შეესაბამება ისევ 10 ცალ შოკოლადს და დაახლოებით 10 კილოგრამი კილოგრამ ხილს. ხილისთვის რომ დავწეროთ, პატარა ცხრილი რომ გავაკეთოთ, როცა ფასი იყო 2 ლარი თვეში, მაშინ რაოდენობა, მოთხოვნილი რაოდენობა იყო, რამდენი ვთქვით, 5 დაახლოებით, ხო? და როცა ფასი გახდა 1 ლარი, ახლა მოთხოვნილი ეს კილოგრამია, ხო? ახლა მოთხოვნილი რაოდენობა გახდა 10 დაახლოებით. და თუ სხვადასხვა ვითარებას განვიხილავთ, ანუ ეს ხო ჯერ მარტო 2 ფასისთვის იყო, არა? და რა თქმა უნდა, დაგვჭირდებოდა ინფორმაცია განურჩევლობის მრუდის შესახებაც, მაგრამ თუ ეგ გვექნებოდა და სხვადასხვა ფასს შევხედოდით, ანუ ეს მეორე მოთხოვნილი რაოდენობა დავადგინეთ ამ ფასის მიხედვით, ხო, ამ განურჩევლობის მრუდის გამოყენებით. და შეგვიძლია პრაქტიკულად ავაგოთ მოთხოვნის მრუდი, უბრალოდ ცხადია მეტი წერტილი დაგვჭირდება, მაგრამ ამ ორი წერტილის ხარჯზეც ვნახოთ როგორ მუშაობს, ხო? ესე იგი, ეს თუ არის 1 ლარი და ეს თუ არის 2 ლარი, ეს არის price, ანუ ფასი. და ну, სხვადასხვა шкаლაა ხო, ცხადი ამ ღერძებზე და თქვა, აქ თავიდან მქონდა მოთხოვნილი რაღაცა 5 და ახლა გახდა 10. ესე იგი, როცა 2 ღირდა, მაშინ მოთხოვნილი იყო 5, როცა 1 გახდა, მოთხოვნილი გახდა მეტი, ან 10. ესე იგი, რაღაცა ასეთი მონაკვეთი ვიპოვეთ
ჩვენი მოთხოვნის მრუტის და უფრო მეტ წერტილს თუ ავირჩევთ, ანუ კიდევ თუ შევცვალეთ ფასი, კიდევ ახალი განურჩევლობის მრუდი თუ მოვარგეთ და ვიპოვეთ რა იქნება ახალი ოპტიმალური წერტილი და მაგის მიხედვით თუ დავადგინეთ ახალი მოთხოვნილი რაოდენობა ამ ხილის და ბერჯერ თუ ქენით ეგ, მაშინ უკვე ავაგებთ ჩვენს მოთხოვნის მრუტს. That's really a დიდი დარგამსხვავდება იმ სხვა ვიდეოებში გარჩეული სხვა მეთოდებისგან, რომლის დახმარებითაც ავაგეთ მოთხოვნის მრუდი. იგივე სიტუაციაა, უბრალოდ სხვა კუთხით უყურებთ. კერძოდ, საბიუჯეტო ხაზის და განურჩევლობის მრუდის კუთხით.